პავილიონის მოედანსა და დედაენის ბაღში მოწყობილ საახალწლო სოფელში მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობა იმართება. ეწყობა ზღაპრის გმირების მსვლელობა, კინოჩვენებები და თეატრალიზირებული წარმოდგენები. ადგილზე განთავსებულია სამეწარმეო და გასტრონომიული მარკეტებიც. პატარებს კი ტკბილეულით სანტა კლაუსი უმასპინძლდება. საღამოობით სტუმრების განწყობაზე ქართველი შემსრულებლები ზრუნავენ. დღეს 20 საათზე სცენა ანსამბლმა ბასიანმა დაიკავა. მე გერმანიიდან ჩამოვედი და აქ ყველაზე მეტად მომეწონა მატარებელში ორცხობილების მოხატვა. და ჰარი პოტერი იყო ძალიან საინტერესო. ყველაზე მეტად მომეწონა ქუჩაში ბევრი ტკბილეული რო იყიდება, რომ არის ესეთი ლამაზი განათებები, მატარებელი აქვე და ძალიან კარგია რო დადიან ფილმის პერსონაჟები. ბავშვთან ერთად პირველად ვარ გამოსული ნამდვილად, ჯერ მე გამოვიარე, ვნახე რა ხდებოდა და რომ მომეწონა სიტუაცია, გამოვიყვანე ბავშვიც, რა თქმა უნდა, ბავშვს უხარია, საახალწლო განწყობა გვაქვს და მოსწონს ეს ყველაფერი, რომელიც ყოველდღიურად არ ხდება ჩვენს ქვეყანაში.